2015-ის ბიუჯეტი პარლამენტმა გუშინ დაამტკიცა, თუმცა არასამთავრობოების და ექსპერტების რჩევა იყო, ეს არ გაეკეთებინა, რადგან ბიუჯეტში თეთრი ლაქებია და დაზუსტება საჭიროებს მათ შორის. რატომ იზრდის თავობა ხელფასებს კიდევ 90 მილიონით, მაშინ როცა წელს 130 მილიონი შარშანთან შედარებით უკვე დაიმატა. შარშანკი კიდევ 140 მილიონი, ანუ 2012 წლიდან რაც მთავრობა შეიცვალა, მან 34%-ით, ანუ 358 მილიონით გაიზარდა საკუთარი ხელფასი. Transparency International მიიჩნევს, რომ მთავრობამ უნდა ახსნას რატომ, რა შედეგი კი გამოიღო ხელფასის გაზდამ აქამდე, რომ ახლა კიდევ იზრდის დაფინანსებას. ორგანიზაციაში ბიუჯეტის სხვა პრობლემებზეც მიუთითებენ, მათ შორის იმაზე, რომ მთავრობა არ ხსნის, რატომ იზრდება არაერთი პროგრამის დაფინანსება ისე, რომ სამუშაოს მოცულობა უცვლელი რჩება. კერძოდ 50 მილიონით გაიზარდა სკოლების დაფინანსება, 7 მილიონით სახელმძღვანელოების პროგრამა, 17 მილიონით სოფლის ექიმების და ასე შემდეგ სამუშაოები კი მათ ფარგლებში არ იზრდება. ჯამში 10-მდე პროგრამის ბიუჯეტს მთავრობა 164 მილიონ ლარს უმატებს ისე, რომ რაიმე დამატებითი სამუშაოების განხორციელებას არ გეგმავს. ტრანსპარენსი მიიჩნევს, რომ ეს კორუფციული რისკის შემცველი ხარვეზია. კითხვას ბადებს მთავრობის გეგმაც, მომავალ წელს 80 მილიონით ნაკლები მიიღოს საქონლისა და სერვისების რეალიზაციიდან, მაშინ როცა ამ ტიპის, ანუ სხვა შემოსავლები ბოლო 2 წელიწადში 180 მილიონი ლარით ისედაც უკვე შემცირდა და ეს სერიოზულ ანალიზს მოითხოვს, რატომ და რატომ გრძელდება ეს ტენდენცია. გიგა ბედინაიშვილი, თავისუფალი უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლის დეკანი, შემოგვიერთდება 2015 წლის ბიუჯეტზე საუბარში. მოგესალმებით ბატონო გიგა, და მინდა გითხოთ, რომ თქვენ რა პრობლემებს, გარდა იმისა, რაც ჩამოთვალეთ, კიდევ რა პრობლემებს ხედავთ ამ ბიუჯეტში, რომელიც უკვე ჩადებულია და ცხადია, რომ მომავალ წელს ის თავს იჩენს არც თუ პოზიტიური კუთხით. ზოგადად მე მგონი, რომ ეს არ არის კარგი ბიუჯეტი, იმიტომ რომ ეს არის აშკარად პოპულისტური ბიუჯეტი და თან არარეალისტური ერთა იმავე დროს. ეს გეგმა ხო რომ შევადაროთ, ვთქვა 2015-ის ბიუჯეტის გეგმა, იმ ფაქტს, რომელიც ფაქტურად 2013-ში, 2014-ში დადგა, ვნახავთ, რომ არარეალისტურია. რომელ ფაქტს გულისხმობთ ამ შემთხვევაში? ფაქტია, ხო, 2013-ში ფაქტურად გაირღვა ბიუჯეტი, 2014-ში ჩვენ ბიუჯეტის გარღვევის პირას ავართ, ალბათ დიდი ალბათობით გაირღვა ბიუჯეტი. შემოსავლების თუ დანახარჯების? შემოსავლების ნაწილში, ისე როგორც ხარჯების ნაწილში, წელს როგორც ვიცი, ვერც ასწრებენ დახარჯოს იმის, რაც დაგეგმეს, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი, მე მგონი, აქ მაინც შემოსავლების ნაწილია. ფაქტია, რომ 2014-ში და 2013-შიც ცუდი წარუმატებლად იმუშავა მთავრობამ შემოსავლების თვალსაზრისით და ამ ფონზე, როცა მკვეთრი ზრდა არის, შედარებით მკვეთრი ზრდა არის დაგმილი 2015 წლის ბიუჯეტში, გაუგებარია როგორ აპირებენ მიაღწიონ ამ ზრდას. უცოდა უფრო, კიდევ უფრო მეტი ზრდა არის დაგმილი ხარჯებში, რაც თავისთავად პოპულიზმსაც მიუთითებს. თქვენ ალბათ გულისხმობთ აი სოციალური პროექტების დაფინანსების ზრდას, ალბათ, რა? თქვენ ალბათ გულისხმობთ აი სოციალური პოპულიზმზე, როცა საუბრობთ პოპულარულ ნაბიჯებზე, გულისხმობთ ალბათ სოციალური ხარჯების ზრდას, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ დაახლოებით 35% იქნება მთლიანი ხარჯების მომავალ წელს, აი ჯანდაცვის და სოციალური ხარჯები. დიახ, სოციალური ჯანდაცვის ხარჯები, ჯანდაცვა თავისთავად გაორმაგებულია, თუ შევადარებთ, თქვა 2015 წლის ბიუჯეტის გეგმას, თუ შევადარებთ, თქვა 2012 წლის ბიუჯეტს, იმიტომ ეს, მე მგონი, კარგი შედარება იმ თვალსაზრისით, რომ შევადაროთ პრინციპში ძველი მთავრობის პრიორიტეტები და ახალი მთავრობის პრიორიტეტები. ხო, მაყურებელი იტყვის, რომ ამაში რა არის ცუდი, თუ მე კი ვთქვა, უფრო კომფორტულად ვიმკურნალებ და უფრო დაცული იქნება ჩემი ჯანმრთელობა. ხო, ეს ამაში ცუდი ის არის, რომ ეს არის ცუდად დახარჯული ფული. თითქოს განზრახვა კარგია, რომ თითქოს ყველა ჯანმრთელობა იყოს დაცული, მაგრამ ჯანდაცვა ისე როგორც ნებისმიერ სხვა სერვისი თუ პროდუქტი ჯობია, რომ იწოდებული იყოს, რაც შეიძლება კერძო ფორმებით, კერძო ბიზნეს ფორმებით. ამის შედეგად ვიღებთ უკეთეს კონკურენციას, ვიღებთ უკეთეს ფასებს, ვიღებთ უკეთეს ხელმისაწვდომობას და ასე შემდეგ. მთავრობა არაფერში არ ვარგა ადმინისტრირებაში ნებისმიერ ეკონომიკური საქმიანობის გაუგებარი რატომ იქნება თავობა რა. ბატონო, გაიგეთ, ბიუჯეტის პარამეტრებში თუ ხედავთ ამ ადმინისტრირების პრობლემას? ადმინისტრირების პრობლემას, მე მგონი, შემოსავლებში ჩანს ყველაზე მეტად, იმიტომ რომ შეხედოთ ფაქტურად
შემოსავლებში, აი ისევ და ისევ 2012-ის შემოსავლებს რო შევადაროთ, 2013-ში 4% მოიკლო შემოსავლების ამოღებამ. შემდეგ 2014-ში, ისევ და ისევ 2012-ს რო შევადაროთ, მხოლოდ 3%-ით მოიმატა შემოსავლებმა. მაშინ როდესაც მართალია ეკონომიკური ზრდა კარგი არ იყო, მაგრამ რეალური ეკონომიკა რაღაცა მაინც იყო, ხო? ვთქვათ, 2013-ში იყო რაღაც 2-3% ზრდა, წელს ველოდებით ალბათ 4-5%-იან ზრდას. ამას ეს რეალურ ზრდას და თუ ამას დეფლატორზე დაუმატებთ, ფაქტობრივად ნომინალური ზრდა რაღაცა საკმაოდ მნიშვნელოვანია და ამ დროს ამ ფონზე, როცა მხოლოდ 3%-ით იზრდება შემოსავლები 2012 წლის თან შედარებით, ეს მე მგონი მიუთითებს იმას, რომ შემოსავლებს კარგად ვერ იღებენ. ანუ ეკონომიკა ნელა იზრდება, მაგრამ შემოსავლების და ამ ნელს დასაც კი ვერ ეწევა. ეს აჩვენებს თქვენი აზრით სწორედ აი მთავრობაში ცუდი მენეჯმენტის პრობლემას. ეს მინიმუმ არის ცუდი მენეჯმენტის პრობლემა, მაგრამ ეხლა პირდაპირ სამხელად შეიძლება ეს ძნელია რომ ითქვას, მაგრამ ირიბ სამხელად გამოდგება ეს იმით, რომ ჩვენ ეჭვქონდეს იმაზე, რომ რაღაც შეიძლება კორუფციასთანაც კონდეს საქმე, იმიტომ რომ ყველაზე გავრცელებული ფორმა კორუფციის ბოლოს და ბოლოს არის სწორედ საგადასახადო საკითხებთან დაკავშირებული კორუფცია. კორუფციის ყველაზე გავრცელებული ფორმა არის იქ, სადაც მთავრობა და კერძო ბიზნესი ერთმანეთს ეხება. და როცა ხედავთ, რომ შემოსავლების ზრდა არის ესეთი ნელი, კიდევ უფრო ნელი, ვიდრე ნელი ეკონომიკური ზრდა, ეს ირიბი სამხელია იმის, რომ შეიძლება რაღაც ფლაცუფთა და ამ ფონზე და არასამთავრობოები ამას ხაზგასმით აღნიშნავენ, მიზანშეწონილობას აყენებენ დღის წესრიგში, ასე ვკითხოთ, რომ მთავრობა ასე დრამატულად ზრდის ხელფასებს და ასე ვთქვათ ძალიან სწრაფა წლიდან წლამდე ვთქვათ ჩვეულებრივი კითხვა ისმის, რომ თუ კვალიფიციური კადრია, რატომ არ უნდა კონდეს მას მთავრობაში იმაზე მეტი ანაზღაურებაც კი ვიდრე კომერციულ სექტორში? თქვენი ხედვა როგორია? რამდენად, ну აი ამ ფონზე თუ კი ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ მთავრობის მენეჯმენტში აქვს პრობლემა, რამდენად ადეკვატურია ეხლფასების ეს განუხრელი და ასე სტრაფი ზრდა? ხო, აბსოლუტურად არ არის გამართლებული, იმიტომ რომ ეს არის არაეფექტური მთავრობა. ჯამში რო შეხედო, მე ჯერ კიდევ ვეძებ კვალიფიციურ კადრებს ამ მთავრობაში, ვერ მომიძებნიას, რომ არ ვიცი ხო ვის კვალიფიკაციაზე აქ ლაპარაკი, მაგრამ და ამ ფონზე სახელფასო ფონდის ზრდა გაუგებარია, არ იმსახურებს ეს მთავრობა არანაირ გაზდილ ხელფასებს. ეს არის მთავრობა, რომელიც ეკონომიკის საწინააღმდეგო ზომებს იღებს მუდმივად, თან უკვირს, რატო არ იზრდება ეკონომიკა, ვერანაირად ვერ დაინახეს კავშირი მათ ქმედებებსა და ეკონომიკურ ზრდას შორის. ყველა, ძირითადად ყველა ზომა, რომელიც შემოთავაზებულია პარლამენტში უმრავლესობის მიერ და განხორციელებული მთავრობის მიერ, არის ანტიბიზნესური. მე კიდევ უკვირთ, რომ ეკონომიკა ესენელა იზრდება და ამ ფონზე ხელფასების ზრდა სრულად გაუგებარია. ეს არის ჩვენი ფულის გადასახადების გადახდების ფულის ძალიან უპრობლემო. მათ შორის იმის ხარჯზე, რომ იზრდება სახელმწიფო ვალი. ჩვენ ხედავთ, რომ აი მომავალ წლის ბიუჯეტში მთავრობა დამატებით 951 მილიონ ლარს აპირებს, რომ აიღოს ვალად. რაც მთლიან შიდა პროდუქტის მაინც ჯერ კიდევ 36%-ს არ ცილდება, ანუ შეიძლება საგანგაშო არ იყოს და არ ჩანდეს, მაგრამ თვითონ ეს ტენდენცია ჩვენ ხედავთ, რომ აი გენერალური აუდიტორის დასკვნაში, რომელიც ამ ბიუჯეტის ანგარიშს ეხებოდა, მიუთითებს, რომ ეს ნუ რაღაც ყურადღების მისაქცევია და ანალიზის საფუძველი უნდა იყოს. მე თუ მკითხავთ ეს საგანგაშოა სინამდვილეში, იმიტომ რომ არ არის სწორი, როდესაც ჩვენ ვადარებთ ჩვენი საგარეო ვალის, ასე ვთქვათ, შეფარდებას ჩვენ ეკონომიკასთან და მე ამ კოეფიციენტს ვადარებ სხვა ქვეყნებში რა ხდება. ფაქტია, რომ ჩვენ ძალიან ხშირად ამ შედარებებს ვაკეთებთ განვითარებულ დასტაბილიზირებულ ეკონომიკებთან და ჩვენ ეს შედარება არ არის სწორი, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება გაცილებით უფრო სტრაფი ზრდა, გაცილებით უფრო დაბალი გადასახადები, გაცილებით უფრო ცოტა ვალი. ჩვენ გვჭირდება 10-ჯერ უფრო მეტი გავაკეთოთ ვიდრე განვითარებულ ეკონომიკებმა იმისთვის, რომ დავეციოთ მათ. ამიტომ ახლა ამ სიტუაციაში ლაპარაკი იმაზე, რომ ჩვენი ვალი მშპ-სთან არის რაღაცა კოეფიციენტი და ეს უფრო დაბალია ვიდრე საბერძნეთის, ეს არის აბსურდული. ანუ თქვენ ხედავთ, რომ ამ ბიუჯეტში უკვე ჩადებულია ეს ნაღმის სახით ის პრობლემები, რომლებიც აუცილებლად პრაქტიკაში უკვე იჩენს თავს მომავალ წელს? ხო, მე არ ვამბობ ახლა ეს შეუძლებელი ამ ვალს მოემსახუროს ჩვენ ეკონომიკა. არა, ვალს გარდა ის
ფაქტორები სხვა ყველაფერი ოდი შევაჯამოთ ასე თქვა. ეს არის ცუდი ბიუჯეტი, ეს არის ცუდი პრიორიტეტები. გარდა იმისა, რომ ეს არის რა პოპულისტური ბიუჯეტი, შეხედეთ რა ხდება თავდაცვის ხარჯებში. საქართველოს თავდაცვის თვალსაზრისით საქართველოს მოუწევს დიდი ხარჯების გაწევა. იმიტომ რომ ხა რეალობა რო არ გავითვალისწინოთ ჩვენს გარშემო შეუძლებელია ხო და ამ დროს 11%-ით არის შემცირებული ნომინალურ გამოხატულებაში თავდაცვის ბიუჯეტი 2012-თან დაკავშირებით. რა რამე უსაფრთხო გარემო დადგა უცებ საქართველოს გარშემო თუ რა ხდება? ანუ გვინდა თუ არ გვინდა ჩვენ უნდა გქონდეს ძლიერი ჯარი იმისთვის რომ უსაფრთხო გარემოში ვაკეთოთ ბიზნესი. ეს არის მე თუ გითხავთ პრიორიტეტები როგორც უნდა იყოს დაალაგებული. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა ამ ანალიზისთვის.